შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ცენტრის ვიზიტორთა სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2011 წლის ივნისში საქართველოს საზღვარი 390.808 ვიზიტორმა გადმოკვეთა, რაც გასული წლის მონაცემებთან შედარებით 72%-ით მეტია. 2012 წლის პირველი 6 თვის განმავლობაში საქართველოს 1.690.893 ადამიანი სტუმრობდა. განხორციელებული ვიზიტების რაოდენობით მეზობელი ქვეყნები თურქეთი და უკრაინა აქტიურობენ. სტატისტიკური მონაცემებით ბოლო 4 თვის განმავლობაში საგრძნობლად გაიზარდა ვიზიტორთა რაოდენობა რუსეთში. მიმდინარე წლის 6 თვის მანძილზე საქართველოში განხორციელდა 1.7 მილიონი ვიზიტი, რაც შარშანდელი მთელი წლის მონაცემების დაახლოებით 2.3-ია და არის უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელი. კერძოდ ივნისის თვეზე შევჩერდები, ივნისის თვეში დაფიქსირდა 390.000 ვიზიტორი, რაც უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელია ამ პერიოდისთვის. რუსეთიდან ვიზიტების რადიკალური ზრდა, რაც აუცილებლად უკავშირდება პრეზიდენტის ინიციატივას, რომელიც რუსეთის ქვეყანასთან, რუსეთის ფედერაციასთან ვიზების საფრთხეს და სავიზო რეჟიმის საფრთხეს გაუქმება შეეხებოდა და ამ თვეში ეს მონაცემი გაღრმავებულია წინა წლის ანალოგიურ საანგარიშო პერიოდთან მიმართებაში.